Ძურფასო მეგობრებო, საზოგადოება შეძრულია 19 წლის შაქარაშვილის ტრაგედიით, რომელიც აი ამ დღეებში მოხდა. მთელი პასუხისგებლობა ამ საზარელ მკვლელობაზე ეკისრება არც მეტი არც ნაკლები ქვეყნის მართველ ოლიგარქს ბიძინა ივანიშვილს. სწორედ მან შექმნა ქურდული გაგების სპორტსმენთა ზონდერები, ისინი დააფინანსა, დაორგანიზა, მოიყვანა მთავრობასა და პარლამენტში, ჩაუგდო ხელში საზოგადოების მართვის ზეწოლის ზარადობის ბერკეტები, მისცა დაუსჯელობის ინდულგენციები და აღა შედეგიც ჩვენი შვილების გვამები გზებსა თუ სხვა ადგილებში. იძულებული გავხდით, რომ გაგვეგზავნა მსოფლიო საერთაშორისო სპორტული ფედერაციებისათვის ჭიდაობის, რაგბის და ფეხბურთის დარგში თხოვნა შეუჩერონ ანალოგიურ ქართულ ფედერაციებს ხმის უფლება და წევრობა ამ მსოფლიო სტრუქტურებში, სანამ არ მოხდება სპორტის დეკრიმინალიზაცია, მათი გაწმენდა ქურდული გაგებისა და შავი სამყაროსაგან და სანამ სქელკუნთა და გონებაშუნგი მკვლელები არ ჩამოცილდებიან პოლიტიკას, ბიზნესს, მართლობას, თავრობას. ფიქრობ, ამასთან ერთად ჩვენ დავიწყებთ ციის შედგენას იმ სპორტსმენებისა, ვინც თავი გამოიჩინა ძალადობით, პოლიტიკაში ჩარევით, საარჩევნო პროცესებში ძალადობით, ხალხის და პოლიტიკოსების გათხოვნით, მათი ადგილი არ შეიძლება იყოს საზოგადოებაში. მათ უნდა აეკრძალოთ შეჯიბრებებში მონაწილეობა და ასევე უნდა ჩამოერთვათ უკვე აქამდე მიღებული ჩემპიონთა ჯილდოები და წოდებები. არ გჭირდება ბატონო თქვენი წოდებები და ჯილდოები, თუ შვილებს დაგვეხოცავთ. არაფერი აღარ გჭირდება თქვენი. სპორტსმენი და განსაკუთრებით ძალოვან დარგში ნიშნავს იმას, რომ იცავს სუს, იცავს საზოგადოებას. არის ჰუმანიზმის და კეთილშობილების გარანტია. გაიხსენეთ იაპონიის მაგალითი, საკმარისია იქ ძიუდოისტმა თუ სუმოისტმა პატარა ძალადობის აქტი დაუშვას და მისი სპორტული კარიერა სამუდამოდ დამთავრებულია და ასია მსოფლიოს ყველა ოლდნავ ცივილიზებულ ქვეყანაში. ინდუეთს არ ყავს ჩემპიონები და არც ოლიმპიადაზე გაუმარჯვია. მაგრამ არსებობს როგორც მაღალ განვითარებული დემოკრატია და ტექნოლოგიების აზიური ცენტრი და ჰარმონიის და სიყვარულის საზოგადოება მრავალეთნიკური და მრავალრელიგიური. ეს რა უბედურებაა, რა კლასტერი ჩამოყალიბდა, ვინ ახართ საიდან მოხვედით. და ეს ყველაფერი, ვიმეორებ, პირველ ოჯახს უკავშირდება, პირველ პირს უკავშირდება. არ გჯერათ, ამოწიეთ ქართულ ბანკის სიები, ყოველთვე ურიცხავს აი ამ ზონდერებს, თანხებს. აი ეს სპორტსმენები და ეს გუნდები ყველა სიაში ხავთ. მას, მამაცაშვილებს, კალაძეებს, ხარებავებს და სხვებს. და ეს ფული უკმად არ მიდის. დავალება აქვთ, რომ ბოლომდე იძალადო ხალხზე, რათა ხელისუფლება და ძალაუფლება შეინარჩუნონ უნდა. ეხლა მთელი ფრონტით ემზადებიან არჩევნებში ჩარევისა და მასობრივი საარჩევნო ფასიფიცირებისათვის, რითაც ფიქრობენ, რომ დარჩებიან ძალაუფლებაში, მეტი არ არჩევენ. აი ივანიშვილს ხო სანქციები არ აცხდება, უკვე კანდიდატია ვაშინგტონში ამით და სპორტსმენებსაც ჩაიტრევს და ჩაიყოლოს. ჩვენ გვინდა სპორტი გაწმენდილი ძალადობისგან, ჩვენ გვინდა სპორტი ჩვენი დამცველი, ჩვენი სიხარულის მომიჩებელი და რა ავტოგოლისტები თბილისის მერებად, რომ მილიარდები აკეთო ავტოგოლებთან ერთად. არა ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი დეპუტატად ყობიაშვილი, რომელსაც კალაძესთან ერთად 300 მილიონები აქვს ბიუჯეტიდან ფეხბურთის განვითარებისათვის და როგორ ავითარებენ ფეხბურთს და როგორ მოკლეს შაქარაშვილი, აგერ სამწუხაროდ ტრანკული მაგალითის სახეზეა. ჩვენ გვინდა სპორტი, რომელიც საარჩევნო უბნებზე კი არ განლაგდება გაყალბებული ხმების შესანარჩუნებლად, არამედ შეჯიბრებებზე იურის, მომავალთაობას აღზის, არ ჩაერევა პოლიტიკურ პროცესებში. ჩვენ გვინდა სპორტი, რომელიც ჩვენი შვილების დამცველი იქნება და არა ჩვენი შვილების მკვლელი. აი მაშინ შეიქმნება საზოგადოება და მაშინ გვექნება ქვეყანა. ახლა ფაქტურად გამოდის, რომ გვარდია და მხედრიონი და შერევებული ფორმირებები 90-იანი წლების აღდგა ოღონდ სპორტულ ქურდული გაგების ზონდერებთან ერთად, კიდე უარეს. მაშინ რაღაცა სისტემა იყო და ვიცოდი, ვისთვის უნდა მიგვეკითხებინა. ახლა პოტენციურად ნებისმიერი ჭიდაობის, რაგბის თუ სხვა ფედერაციები პოტენციურად, ასე ვთქვათ, შემძლენი არიან ჩაედინონ ძალადობა, ოღონდ კი ფინანსები მიიღონ ივანიშვილისგან ყოველთვე და ასევე ბიუჯეტიდან დაფინანსდება. ასეულობით მილიონი მიდის ბიუჯეტიდან აი სპორტული ფედერაციების დასაფინანსებლად. ეს თანხები რო გაუშვა მასობრივი სპორტისთვის,
ჩვენს ქალაქებში და სოფლებში და არიან ბიჭუნები თელილე უპატრონოთ. აი იმდენი ვარცხლავი აღიზდება სპორტის, რომ თელ სოფლიოში ვერ მოიპოვება, მოიპოვებოდეს იმდენი ალბათ. Da უკიდურეს შემთხვევაში ჯანმრთელი თაობა გვეყოლება და არა ესეთი საქონლები, რომლებიც კუნთებზე და ძალადობაზე და მკვლელობაზე არიან გადასული. Ამიტომ უნდა ერთხელ და სამუდამოდ დაამთავრდეს შავბნელი ეტაპი ჩვენი სპორტის ისტორიაში. Ის უნდა დაუბრუნდეს სპორტს, ქურდი უნდა წავიდეს ციხეში და ოლიგარქიც მიხვდეს უკვე ციხეში და მოიტანოს ის მოპარული სიმდიდრე, რომლითაც ახდენს სპორტსმენთა მოსყიდვას ჩვენი შვილების მკვლელობისათვის. Aya sarı çöne, dhevandeli amotsanan, amotsanan sarmadevi çeva sulundu. Mica da içoba, kvayla mozeladis pek kveş. Kvirdemit.